დამიბრუნე. ეს არ გააკეთო. მოიცა, შენ უფროს ძმას არ უზიარებ და ისე სად მიდიხარ? აი ამაზე ხო ალბათ, ლამაზი გოგო მაინცაა? კი, ლამაზია და გამატარე, გთხოვ. ვხედავ ზაკ, რომ არავის უსმენ, არც ჩემს უფროს დას და არც ჩემს უფროს ძმას. სალინა, ყვირილი არ გინდა, რო კი უბრალოდ შეყვარებულია, ხო ასეა? ხო, შეყვარებული ვარ, ახლა გამიშვებ თუ არა? ზალინა, შენ წადი, ახლა რო კი სერიოზულად უნდა დაველაპარაკო. არსად არ წახვალ ზაკ. ზიბ, ძალიან გთხოვ, უბრალოდ გამიშვე. რო კი მომისმინე, ხო იცი რომ შენი უფროსი ძმა ვარ და ისიც ხო იცი რომ ჩვენნაირი ხალხი და ეგეთი ხალხი ერთმანეთს არ უნდა ხვდებოდეს. და ისიც ხო იცი რომ თუ სიყვარული ნამდვილია, შეიძლება ისევ ჩვეულებრივი ადამიანი გავხდე. რო კი ეს ყველაფერი უბრალოდ ზღაპრებია. ზიბ, უბრალოდ პოემაზე გამიშვე. თან მას ლამაზი მეგობრები ყავს. დიანა და კნოპა. ვა, ლამაზი სახელებია. დიანა და მეორე რა იყო? კნოპა. არა, რუკი, ვერ გაგიშვებ. საწყენია, არადა გაიცნობდი. ღმერთო ჩემო, კნოპა დაწყნარდი, ეს ზაკის ძმა არის, მომიყვა. ზაკი სად არის? ზაკის ძმა? თქვენ შორის ნასტია რომელია? მე ვარ, შეიძლება ზაკს დაველაპარაკო? და დიანა რომელია? ის არის, მე ვარ დიანა, ზაკმა ჩემზე რამე მოგიყვათ? კი, მითხრა, შენზე, ნასტიაზე და კნოპაზე. ლამაზი გოგოები ხართ, მაგრამ ზაკი გარეთ ვერ გამოვა. თხოვთ, უბრალოდ რამდენიმე სიტყვა ძალიან მნიშვნელოვანია. და შენ რა გქვია?